Макарси. Და მოგესალმებით. თბილისის დროით არის 11 საათი და 12 წუთი. დათო ნუმიკეთე. არა მაქვს ძალიან მოკლე ცხვირი. ახლა ვინც გვიყურებს საზოგადოებრივ მაუწყებელზე რადიო 1 წერტილში აუცილებლად დაინახავს, რომ დათო თავაზობს წითელი ცხვირის გაკეთებას. ნუ კარგი, გავიკეთებ და რატომ ვაკეთებთ ამას ცოტა ხანში? მოგიყვებით, ვერ ვლაპარაკობ ესე სურდო მაქვს, მერე გავიკეთებ. ხო, რაღაც მე ცოტა მომიჭირა მაგრამ. კვატრო კურნასე არჩენა რა ხარდა მაპატეთ რუსული ტელევიზიის მოგიჭერდა. მოკლედ ვიწყებთ თქვენთვის და თქვენ თანაც გადასწარებთ საინტერესო თემაზე საუბარს. სანამ სტუმრებს წარმოადგენთ ჩვენ ძალიან ხშირად გვილაპარაკია იმაზე, უნდა იყოს თუ არა მოქმედება ეწ გაშხერებული და შევთანხმებულვართ იმაზე, რომ აუცილებლად უნდა იყოს, იმიტომ რომ მინიმუმ ეს უნდა იყოს მისაბაძი საქციელი. холод там холод ესეც არის мотиваცია იმისთვის, რომ ჩვენი ქვემოქმედების შესახებ დიახაც მოვდოთ ქვეყანას და ვინც როგორ უნდა ისე გაიგოს ეს მოდება და გინდა მარიაჟობაში ჩაგვითვალონ, რაშიც გინდა მას ჩაგვითვალონ. მე მიმაჩნია, რომ რაც უფრო კარგ საქმეს აკეთებ, მით უფრო ხმამაღლა უნდა იყვირო, იმიტომ რომ ადამიანებმა მოგბაძონ და სიკეთე გახდეს გადამდები. თან კაი სიტყვებია, ვინც მოიფიქრა თავზე და წუხარ რომ მე ვერ მოიფიქრე. დათო მოგესალმები. გამარჯობა, მეც მოგესალმები. სამბებით ყველას დიდი მადლობა რომ გვისმენთ FM 104.4-ზე. ჩვენი ტელეფონის ნომრებია 240-91-92 ან 240-92-92. ეს იმისათვის ჩვენი ინტერაქტივი რომ დაიწყება, რომ დაგვირეკოთ და თქვენი აზრი და თქვენი შეკითხვაც მოგვაწოდოთ ხოლმე ჩვენს პირდაპირ ეთერში. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ სტუმრებს, ქეთი მახსენა ეს წითელი ცხვირის დღე კამპანია, რომელიც საქართველოსში მიმდინარეობს, ამაზეც მოგვიწევს საუბარი, ქვემოქმედებაზე და სიკეთეზე მოგვიწევს საუბარი, რა თქმა უნდა. ან ქვემოქმედებას და სიკეთეზე ბოლო პერიოდში ბევრ ადამიანთან ერთად პირველი შეიძლება გონებაში ამოგიტვირდეს ჩვენი სტუმარიც, როგორც კი მის სახელს და გვარს გაიგებთ. სცენარისტი გახლავთ ეროვნული ბიბლიოთეკის თანამშრომელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან კარგი ადამიანი, ჭკვიანი, კეთილი. დღესაც ისე სტუმრები ყავს, მათი წარდგენა რომ ყველაფერი რომ მოუყვეთ გადაცემის აზრი მე კარგი. კი, მაგრამ რაღაც ცოტას მაინც ამონარიდები თქვი. ამონარიდი. აკა სინჯიკაშვილი, აკა გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა, მადლობა. დიდი მადლობა. და ასევე Key Communication-ის დამფუძნებელი, Trendge-ის დამფუძნებელი, Red Nose Day-ის თანაორგანიზატორი, აკასთან ერთად თეონა ბაღდავაძე. თეონა, გამარჯობა, მადლობა, რომ მოხვდით გადაცემაში სტუმრად. დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. ერთ მშვენიერ დღეს Facebook-ზე წავაწყდი, ძალიან დიდი ხნის წინ, ალბათ 1 წლის წინ, წავაწყდი ერთ საოცარ ადამიანს, რომელსაც ესე ვიცნობდი შორიდან, იმიტომ რომ ერთი და იგივე ადგილას სცენარისტობდით. ოღონდ ეს ერთმანეთს პირადად არ ვიცნობდით, ადამიანს, რომელმაც დაიწყო ესე ტაქსი და დაიწყო მანქანი ციარული და მოკეთ ძალიან ბევრი ამას აკეთებდა, აპურებდა დილას მეზობებს, ვინც ვისაც შეო და მოკეთ ცოტ-ცოტათი დაიწყო და უცებ ჩამოყალიბდა საოცარ ქველმოქმედად. და სხვა შეს ხალხი დაიყოლია, რაც ყველაზე მთავარი იყო, ხო? ეს ყველაფერი ერთი დასრულდა, დათო, დასრულდა ძალიან. მე მაგალითად სულ ფიქრობდი, რომ ამ ადამიანს რატო არავინ არაფრით არ აჯილდოებს, ხო? და ისე აგიხდეთ ყველაფერი, როგორც ამ დღეებში ზუსტად აკა სინჯიკაშვილის ღვაწლი ნამდვილად იქნა დაფასებული. წმინდა ნიკოლოზის პირველი ხარისხის ორდენით, რომელიც გადა სამას ქვეყნის პრეზიდენტის გან ხომ ასე აკა გილოცა. კი, მართლა ასე, ძალიან დიდი მადლობა. აა, ვი გაგიხარდა. ხო, არა, იმიტომ რომ მოდი დავიწყოთ ორი სიტყვით ქველმოქმედებით და მე გადავიდეთ აუცილებლად ამ წითელი ცხვირების დღეზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსახიობი მსოფლიოში 88 წლიდან ყოფილა ეს დღე, მე დღეს წავიკითხე და ძალიან ბევრი მსახიობი და მართლა ძალიან კარგი ადამიანი უჭერდა მხარს ამ დღეს. ნა ესე კეთ თუ გავარი ამბავი არის ისე ხარო
ერთი წლის წინ კი არ დაიწყო ეს ყველაფერი, ჩვენთან სამსახურში დაიწყო 6 წლის წინ. რა გამბავი. კი, პირველად ვანო ჭელიძე მათხოვა ოთახი, სადაც ვაგროვებდით ტანსაცმელებს. 6 წლის წინ იყო ეგ გამოშვება, როცა ტელევიზიის სეზონში და კინოსტუდიის სეზონში. კი. ერთი ოთახი მომწეს და იქ დაიწყეთ დასასვენებელი შეგროვება თანამშრომლებში. ამ არის დაიწყოს ყველაფერი. ეს მე გძელდებოდა ხან ისე ყო ძირითადად მე მივხვდი რომ სანამ ყველას არ გააგებინებ იქამდე ბევრს არაფერს ვერ მოაგროვებ რა. მეც ქველმოქმედად ჩემ თავს მაინც და მაინც ვერ ვთვლი ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცებს მეუბნებიან ხოლმე და აკ არის ქველმოქმედი მეცენატი. მეცენატი. ექსიტყვა დაანონცავს. დედას ვიცავარ თუ ვიცოდე რას ნიშნავს ეს. ქველმოქმედის მეორე ვარიანტი. ხო. მე მგონია რომ უფრო ვარ სამოქალაქო აქტივისტი და მგონია რომ ადამიანებს ვახსენებ ხოლმე რაღაცებს რა არის საჭირო. იცი ეგ უფრო მნიშვნელოვანია ხოლმე ამ შემთხვევაში. მაინც ასე მგონია. კეთილი საქმისაგებია ყოველას. არა, კეთილი საქმისაგებია. ერთი ვერ რამდენს უნდა აუხვიდე ადამიანი იმდენი არის მისახმარებელი რომ ვერ აუხვალ რამდენიც არ უნდა ეცადო. მთელი ამბავი არის ის რომ უბრალოდ სხვებსაც დაანახო რომ სხვებიც მოეხმაროს, სხვებიც გახალისდნენ, რაღაცა თბილ ფოტოს აჩვენებ, იმას აჩვენებ, იმას და ჯერ ბოლოს სულ ყველაფერს თავი დაანებო დილას რომ ადამიანი დაინახოს რომ რაღაცა სიკეთე მოხდა. კარხასიანზე ხან მთელი დღე რა ბოლოს და ბოლოს ყველაფერს თავი დაანებო. შეიძლება რომ დაინახო რაღაცას მიხო და რაღაცას იმას იზამ და შეიძლება რომ ქსია მომებს რა როგორც წამიკითხავს და გამიგია ეს ალტრუიზმის ეგოიზმის ერთ-ერთი ის არის რა ქვია ამბავი. შენ თვითონ ქსია მე მაგალითად არ გიჟდები რა ასლაპარა ბავში რომ გამიცინებს კამფეთს რომ მიუტან არაფერი აღარ მჭირდება ერთი კვირა ვერც გამაბრაზებ აი ჯოხით რომ ცემო არ გავბრაზდები იმიტომ რომ ასეთ სასიამოვნო ამბავია. ხო, მე მინდა კიდე დავაფიქსირო, რომ ოფიციალურად საზოგადოებრივი მაუწყებელიც შეუერთდა წითელი ცხვირების აქციას, რაღაც რაოდენობა ჩვენც გვაქვს. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. ვურიგებთ, ნუ მინიმალურ ფასად რაც არის, ვაგროვებთ ამ თანხას და შემდეგ რა თქმა უნდა მოგაწვით თქვენ ორგანიზატორებს. დიახ, დიახ. და ასევე დიდი მედია მხარდაჭერა მივიღეთ თქვენგან, უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის მთავარი პრინციპი. ამ კამპანიის რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ ვირუსებით გავრცელდეს წითელი ცხვირები, ბევრმა ადამიანმა გაიგოს, ჩვენ როცა დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა მე და აკამ, თავიდანვე ავენთეთ და ვთქვით რომ ძალიან მაგარი გამოვა, მე რაღაცა პროცედურები გავიარეთ, მივწერეთ სათაოფის აუხსენით, აკარასაკეთებ და ჯერ ეჭვის თვალით გვიყურებდნენ რომ ერთი ადამიანი აკეთებს ამას და მე ვთქარი არა მოდი მივწეროთ რამდენიმე. მოდი თავიდან შუიდან რა დავწყოთ, თუ თავიდან მოყვეთ ხო ეს ჩვენი მსმენელისთვის და ყოველთვის. ხო, უკვე გვირეკავთ და მე მოყვეთ თავიდან ამ დღის შესახებ მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით, შემოძინდას ხა რამაზე ხისტიარ წესულ შეიძლება კონტექსტი. ხო, ცაცა. ეხლა შეხება ქველმოქმედი. აი უკვე თქვენი რედაქცია ქველმოქმედი სიკეთეს ვაკეთებ და სიყალობის ზეს არის ახლა. მაგრამ მე მინდა აღვნიშნო ერთი ქველმოქმედია, ექიმი, თვალის ექიმი, რომელიც უფასოდ უკვე სინჯავს წლების განმავლობაში, რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა. ოდეს ფაცეს თეთრი ხელმძღვანელი იყო კლინიკი. აი გამგეობებში სინჯას უამრავ ხალხს, ვეტერანებში, კარიტასი აი ორგანიზაცია დიდი. თვეში მინიმუმ 500-600 კაც სინჯავს. ეს არის თვალის ექიმი ძალიან ცნობილი მოღვაწე ვახტანგ გაჩეჩილაძე. და მე მინდა მთელი გული და სულით მივესალმო და პირველი აღმოვა მოულოცო. იმიტომ ესეთი ხალხი ცოტანი არიან დღეს, ცოტანი. კაცი ამოს აი ჩემს მეცერების დოქტორია. რაღაცა დიდი გადასახადია იქიდან, ნუ ხო იქით როგორ იქნება. არა აქტო ხალხო, აი ესე თავისი დიდი აპარატურა და ამასთანაც იყო გამგეობაში მთაწმინდისი უამრავი ხალხი. მოსალეთა სასახლეში იყო ვიცი, უიმდენი მადლობებს უძღვნიან და მე მითხა თქვენთან ერთად აი დღევანდელი დღე აღნიშნო. კარგი აქცია. დიდი მადლობა, რომ დაკვირეკეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ დაკვირეკეთ. ხო, აი ცენტრის წესზე დავწყოთ. საქართველოსში ხო პირველად დიახ, პირველად დავიწყეთ. 1 აპრილი არის სტარტი, როდესაც ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს დღე ყოველწლიურად უნდა აღნიშნოთ და ერთ თვის განმავლობაში გავაგრძელოთ და საქართველოს ძლამაზე წითელი ცხვირის კი უყო. წითელი ცხვირი ყველას უხდება თეთრი. დავდივართ ეკრეა.
და თვითონ კამპანიას რაც შეეხება, სულ მოგწონდა და რამდენჯერმე მე დააკარო გადავუკეთეთ, რომ რაიმე მოვიფიქროთ მასშტაბური, განსაკუთრებული. მე მახსოვს ზუსტად ის დღე კეთილი, რასაც ამბობს, რომ ჩემ ბოლზე მქონდა დაშიარებული, რომ ესეთი კეთილი სოციალური ექსპერიმენტი პირველად ვნახე. მე მაინც კომუნიკაციის სპეციალისტი ვარ და რაღაცა ისეთი რთული სახელების დარქმევა მიყვარს და რაღაც მახსოვს, რომ აი რა დავიწყეთ ეს კამპანია, ზუსტად ძალიან მალე დაემთხვა მემორი ჩემმა Facebook-მა გამახსენა და კომენტარებს რომ ვკითხულობდი, მივხვდი, რომ აკას აქვს საოცარი უნარი ადამიანები აიყოლიოს, ამას ახერხებს თავისი იუმორით და უშუალობით, რაც არის ზუსტად ამ კამპანიის დასაწყისი. იმიტომ რომ ეს კამპანია მოიფიქრეს კომიკოსებმა, ეს არ არის რაღაც brainstorming-ის შედეგად მიღებული, თქვათ, რაღაც იდეები, რომელიც მე განახორციელეს, უბრალოდ ადგნენ ადამიანები და თქვენ რომ რამე გავაკეთოთ ისე, რომ სხვებს დავეხმაროთ და თან გავაცინოთ ადამიანები. და ამის ყველაზე მარტივი საშუალება აღმოჩნდა წითელი ცხვირი. ჩვენ ზუსტად იგივე პრინციპით ვიფიქრეთ, რომ საქართველოს ამ კამპანიას დიდი გამოხმაურება ექნებოდა. დავიწყეთ მოლაპარაკებები სათაობისთან, ჩვენ გვაქვს მათთან ხელშეკრულება, რაც გულისხმობს, რომ მათთან ერთად თანხას ვაგროვებთ, ანუ იციან თქვათ რა მიმართულებებს როგორ დააფინანსებთ და რეალურად ძალიან მარტივად წამოყვნენ, იმიტომ რომ როცა გაიცნეს თქვათ ის ბექგრაუნდი, რაც აკას აქვს, მათ დარწმუნდნენ რომ ჩვენ მართლა კარგი საქმის კეთება გვინდა. საქართველოს არის 18 ქვეყანა, სადაც ეს კამპანია ხორციელდება. შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან წარმატებულია ჩვენი кейси, თუმცა სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა მიმართულებას იღებს. მაგალითად, ინგლისში ერთ-ერთი თქვა ტრადიციულ ღონისძიებად ჩამოყალიბდა და ამერიკაში ცოტა ნაკლებად იქ რაღაცა სხვა ტიპის ღონისძიებები უფრო. თუმცა ასე თქვა მიზნობრივი აუდიტორია, ცოტა ისეთი ნათქვამია, მაგრამ მაინც ანუ ობოლი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის იყო თავიდან, მაგრამ მე ხო ხო, ანუ მე ეს დაიყო სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვანაირად არის თუ არა? როგორი სიტუაციაა გეტყვით. პირველი, ანუ მიზანი იყო აფრიკაში ბავშვების დახმარება, რომლებსაც ვთქვათ არ ქონდათ საჭმლის და წყლის და ვთქვათ რაღაც. ესაც მოხდა 88 წელს, ანუ ეს კამპანია ტრადიციულად ეხმარება აფრიკელ ბავშვებს. ანუ ჩვენი კამპანიიდან შემოსული თანხის ნაწილიც, იმიტომ რომ ეს აუცილებლად ესე უნდა მოხდეს, მიემართება ამ საქველმოქმედო ფონდში. ეს არ არის დიდი თანხა, იმიტომ რომ ჩვენ აუხსენით, რომ საქართველოს ძალიან დიდი საჭიროება ბიარსებობს, თუმცა იმიტომ რომ ჩვენ სიმბოლურად მივიღებთ მონაწილეობას ამ კამპანიაში, როგორც ყველა საერთაშორისო დიდი ეს ორგანო წამოწყება, ესეც არის თქვათ ერთ-ერთი პირობა და მე ყველა ქვეყანამ დაიწყო თავისი ადგილობრივი აქტივობის აქტივობაზე მუშაობა და ჩვენ შემთხვევაში ეს არის იდეა, რომელიც თვლით რომ ძალიან просторот акас азрит და ჩემი მეც ვეთანხმები ამაში, რომ ძალიან საჭირო რაღაცა უნდა გაკეთდეს. რეალურად ამ ერთი წლის განმავლობაში კომენტარების დიდი ნაწილი მითუმეტეს იმ ადამიანებს, ვისაც თქვათ ამ კამპანიას ჩართვა უნდათ, იყო რომ აი მე მაქვს რაღაც თქვათ ტანსაცმელი საკვები, მაგრამ სად მოვიტანო, სად წავიღო, საიდან უნდა განაწილდეს, იმიტომ რომ ხო შეუძლებელია რომ ერთმა ადამიანმა თუნდაც 5-მა 6-მა მანქანით იაროს და ამას რაღაცა სისტემური და ესე თქვათ გრძელვადიანი ეფექტის სახე მიეცეს. ამიტომ ალბათ ლოგიკური გაგრძელება არის იმის, რასაც ამდენი ხანი აკეთებს და იმ საჭიროებების პირველ რიგში, რაც საზოგადოებაში არსებობს, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც რეალურად ჭირდება აი ესეთი ელემენტარული პირობები, რომელიც თქვა სხვა ადამიანებისთვის, მაგალითად ჩვენთვის შეიძლება საერთოდ ფიქრის საგანიც არ გახდეს. და ეს ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს მიზანი ძალიან შეესაბამება იმ კამპანიას, რასაც ვაკეთებთ. ხო, აი ეს არ გითხო მცირა მიზანი, ეს ხალხი ალბათ გვისმენს და იცახიან რომ ცხვირები კამპანია. ხო, აი ეს შეგაჟრები. როგორ ვარჩევთ ბენეფიციარებს? შეგაჟრები. ხო, აი ხავე არ გიხსნით ყველა. მოკლედ ყველასთვის გასაგებიანით, რომ თქვათ ეს უკვე ვილაპარაკეთ ციტერ ცხვირები რა არის და ეხლა ცხვა ცხვირებით რას ვაკეთებთ იმას ვიტყვი. იყიდება ჩვენს ქვეყანაში მოკლედ ციტერ ცხვირები სხვადასხვა ადგილას, რომელიც Red Nose G-ზე წერია მისამართები, სადაც იყიდება და ერთი ცხვირის 5 ლარი და ამ შეგროვილი ფულით დაახლოებით ერთ თვეში უკვე დავიწყებთ აშენებას შენობის. შენობა იქნება ქალაქში მოკლედ, სადაც მოქალაქეები მიიტანენ და წაიღებენ საჭმელს და ტანსაცმელს.
სახლში ყველა სახლს რა თქმა უნდა ისეთი დასასმელი რომელიც აღარ შეიძლება და მე ჩემთან ვაგრო ხოლმე მაგრამ მე ახლა სამწუხაროდ ქუჩაში ვაგროებ ხოლმე და ბევრს ვერ ვაგროებ იმიტომ რომ აზურგზე რამდენიც დამეტევა იმეს ვაგროებ ხოლმე სექტემბრამდე მაგარ ამყავდა ეხა ის აღარღოს და ვერ ვინახავ ვერსად მაგრამ ძალიან ბევრი მიეკავს და წერს რომ ჩემი დასასმელი საწავ ამ შენობაში მოიტანენ მოქალაქეები დასასმელს სადაც იქ გადავარჩევთ ცალკე ბაუშის ქალის ასე შემდეგ და ასევე მოიტანენ საჭმელს როცა მიერეკავენ ხოლმე მაგალითად დაბადების დღე მქონდა და საჭმელი დარჩა უამრავი და გადაყრაბენ ანება ხვარცი საწავიღო აკა რამდენი მისამართიც მაქვს ხოლმე იცავს უნები რომ აი წაიღე მაგრამ ხდება ისე რომ დაბადების დღე მთავრდება პირველ საათზე საღრაოდოდ ან ორ საათზე ღამე და მაგ დროს ვერ ვეუბნები საწაიღონ და სამწუხაროდ გადაყრა უწევთ ხოლმე ზუსტად ამისთვის იქნება ამ შენობის ნახევარი მაცივარი თლიანი სადაც მოიტანენ და შევინახავთ სამსაჭმელს და მეორე დღეს დავარიგებთ ეცოდინებათ სადრიგდება საჭმელი უფასო მოვლენი ადამიანები და დაურიგებთ ამ შენობას წითელი ცხვირები გააკეთებს ამ შენობას გააკეთეს წითელი ცხვირები ხო მაგრამ მარტო ონლაინ გაყიდვები იყოს ხა მას ხო იყიდება ონლაინ გაყიდვებით არ არის ამაზე თეონა გეტყვით მე ამ ამბავს მოვრჩები რატო არის მნიშვნელოვანი ეს შენობა ხო არა მე გამიკვირდა იმიტომ რომ თქვათ მე ვიყიდე წითელი ცხვირი გადავიხადე 5 ლარი და ჩემი 5 ლარი იმ შენობას როგორ ვიყიდე ძვირია მე მაგას გულის ხოფ ანუ საკმარისი შეიძლება იყოს წითელი ცხვირებით კამპანიაში შენობას შენობა ანუ იმას ხელა ინფრასტრუქტურა არ ჭირდება შენ ხა ავეჯი არ ჭირდება ბოლოს და არაფერი არ ჭირდება კედლები უნდა და შიგნით ნახევარი უნდა ხო მიწა უნდა ზეთ და ავაშენებთ ერთ სართულიან შენობას პროექტშიც არ დაგხარჯება ფული და ნახევარი იქნება მაცივარი უბრალოდ ნახევარში სიცივე იქნება ნახევარში არა თუ ერთი ოთახი იქნება მთლიანი ესე რომ წარმოიდგინოთ ერთხელ ეს იქნება ფანჯარა საიდანაც და დავარიგებთ საჭმელს და მეორე მხარეს იქნება შესასვლელი და გამოსასვლელი ეხლა საპილოტე ვერსიას ესე განვიხილავ რომ ადამიანები ამ ოთახში შეალენ ერთი პატარა ოთახი ერთი პატარა შესასვლელი იქნება აქეთქვიდან და 10 წუთი ექნება იმისთვის რომ ჩაიცვას და გამოვიდეს მეორე მხრიდან ეგ იმ შემთხვევაში ეგ იმისთვის თავის დასაზღვრად რომ როდესაც მე დასაცმელს ესე ვარიგებდი ხოლმე ვისაც რამდენი გინდათ წაიღეთ რომ ამბობდი ბოლოს მომიწია წერეთელზე ორი მეორადი დასაცმელების დახურო აი იმიტომ რომ ვიყიდი რომ არაფრის ყიდვა აღარ ჭირდებოდა ჩემგან მიქონდათ და მე ყიდიდნენ იმას და ოღონდ მაგისგან თავის დასაზღვრად თორე რა თქმა უნდა ტყუილად ადამიანი ხარ მივა და ხელს არის არ მოგიდებს რა მაგრამ ეს ასე როცა ფიქრავდი მივხვდი ძალიან დიდი შესაძა დაუში და ეს ბრბადვენდე ადამიანებს და მეთქი აა ესე სიცილით მეც რო უცინოდი და თითანაც პიცინოდნენ თურმე მატყუებდნენ რაღაცებს შეიძლება გულდება ხაზა და შეიძლება გავხსნებ შეკეთება გამარჯობა მოგესალმებით ალო გამარჯობა გამარჯობათ. უფრო სწორად ქრისტე აკვირა. ჩემში მაგრამ მე მგონი ახმაზე მიცანც მე ვიცარ. ხოლმე ამასაც იყო ისურვებდით ჩვენთან სტუდიაში და კი სამშაბათობით ბევრმა თქვა და რა თქმა უნდა მათ შორის მათ კი თამას თქმელაზე შორის კიდე რაღაც უცებინდა და რაღაც ხუმრობას ის განუშვა მე დავფიქსი და და ახლა რაღაც ყველ მოქმედებაზე მე გასაკვე კეთვით ისურვებდი შეხაჩება წონი კვარტალში ერთხე ლევან დიასამიძეც რო მოგეწეათ დიდი მადლობა დიდი ლევან დიასამიძეა ჩემო კეთია ჩემო დათო იცალვათ დიახ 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 ჩვენი ეთერი საშუალებით მოხდა და ძალიან ვამაყობთ ჩვენ მაგით მადლობთ თქვენი ძალიან დიდი მადლობელი ვარ და ხმერთო მრავალი აღდგომა გაუთენე ასეთ კეთილ ხალხს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხო, აი შენ შეგეძლებით, მაგრამ ჩვენს გადაცემაში ხდება ხო? ხო, ჩვენთანაც ხდება ხოლმე, როდესაც საერთოდ. მე მეც ვთქვა გადაწყვეტს ხოლმე, რომ რომელიღაც სტუმარი უთებ გადაწყვეტს, რომ ვიღაცას დაეხმაროთ და ძალიან საინტერესო არის ხოლმე ეს თემა. აა, თავიდან მითხარით რა, ხდება, ხდება, იქნება რა, მეც ვქნა.
არა მოკლედ ჩვენი ერთ ხელ ყავდა ერთი ბიზნესმენი ძალიან წარმატებული სტუმრად რაღაც აბსოლუტურად სხვა თემაზე რომელიც მეერე უყურებდა ჩვენს გადაცემებს და უსმენდა მე იპოვა ადამიანი რომელმაც ერთ ხელ დარეკა და ჭირდებოდა დახმარება და ისე რომ ფრთხოვა არც გვარი თქვა არც სახელი არც თანამდებობა დაეხმარა მაგრამ იმ ადამიანმა ვის დაეხმარა აი ამ ბატონმა ვინც ხა დარეკა თვითონ თქვა რომ ესა და ეს ადამიანი მეხმარებაო და მას შემდეგ კიდე გველოდება გამარჯობა მე მე უნდა და მოგესალმებით მოგესალმებით გამარჯობა გამარჯობა ალო გამარჯობა თქვენ საუბრობთ თქვენ მოქმედებაზე გადაცემის დასაწყისში და მართალ იგიც რა გამახსენდა ამერიკელი მილიარდერი ბილ გეიტსი რომელმაც 5 მილიარდი დოლარი გამოყო აფრიკაში ცხოვრები დიახ ზუსტად ამ წითელი ცხვირისთვის დიახ მართალია არა ესეც თუ შეიძლება რა თქვენ მოქმედებაზე ხო საუბრობთ კაცო თქვენ მოქმედი არის ბილ გეიტსი რომელმაც 5 მილიარდი დოლარი გამოყო აფრიკაში ცხოვრები ადამიანებისთვის ტუბერკულოზის და შიშით დაავადებულებისთვის ბატონი გეიტსი ვერასოდეს ვერ შეხვდება ამ ადამიანებს არწმუნებული ვარ არც ისნოს ხათია საქართველოს თქვენ მოქმედება რა არის საქართველოს თქვენ მოქმედება არის ისელი ინტელიგენციას რო დაუნიშნავ მაგან შემწეობას თუ არ ვიცი რა ქვია კახი კავსადეს რო 5000 ლარს მისცემ ფეში აი ეს არის საქართველოს თქვენ მოქმედება გურა და გაბუნია და კიდე მაგისნაირ საბჭოთა ინტელიგენციის წარმომადგენლებს დიდი მადლობა, ნუ ახლა რაღაცა რეზონი ხო შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ამაზე საერთოდ არ ვსაუბრობთ. აკა ნამდვილად არ არის საქართველოსა ის ადამიანი. აკა 800 ლარი აქვს ხელფასი და ვერ დაეხმარება გუნად და გამონიას ვერ აფრთხილებს, არა? დიდი ინტელიგენციას არ. ხო, არა, არა, ჩვენ არ ვეხმარებით. წითელი ცხვირები, წითელი ცხვირებს ვეხმარებით, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, კლავი და მოგილოცოთა ალბომის წინვანე წესსწავლი და ღმერთმა მრავალი ბედნიერი აღდგომა გაგვეთენოს. ეხლა რა შეიძლება საქმე სტუმრად ისეთი პიროვნებები ყავს რომ მართლაც ისეთ პრესიდან ტელევიზიიდან ისე იგივე ადამიანების საუბრებიდან პრივატული რაღაც საუბრებიდან ვიცით მაგათი მასშტაბები ძალიან დიდია მაგათ ჩვენ ვერ მივაბაძებით ისეთ ვერ შევძლებით ამდენს ეს ორი პიროვნება განსაკუთრებით ახლა აკა სინჯიკაშვილზე ეს არის მართლაც განუმეორებელი პიროვნება და ღმერთმა გაგახაროთ კარგით რა მცხოვრია ხოლმე რაც მთავარია ისეთ რა წმინდა მამების წერი ლებში წითელ ხაზად ყველგან გასდევს რომ რასაც გასემ ისაა შენი რაც შენ გაქვს ის შენი არ არის აი ამ მოტივით თუ ვიმოქმედებთ ქალბატონო ქეთი არ არის აუცილებელი ვიყიროთ ჩვენ რას ვაკეთებთ იმიტომ ხო მაგრამ მე უბრალოდ ეგ ვთქვი რომ გადამდები რო გახდეს დიახ დაფარული მაინც არაფერია ცოტა ხნით დაიმალება რაღაცა მაგრამ მაგაში ქეთახმებით ნამდვილად დიახ და რაც მთავარი ახლა ბატონ ვახტანგ გაჩეჩილაძეზე მე მიხარია რომ ბატონი ვახტანგი ჩვენ რადიოს უსმენს ხშირად აქვს ხოლმე მას ჩათვა ყოველი ჩათვა მისი არის ჰუმანური მართლაც განსაკუთრებულად თბილი მე მინდა დღესდღეობა ვუსურო და ღმერთმა გვიმრავლოს ბატონი ვახტანგისნაირი ადამიანები კარგად ზრდებოდეთ ნახვამდის კარგად მადლობთ რომ დაგვირეკეთ ძალიან დიდი მადლობა ხო ესე გვედ გარულად ყველა ადამიანს ძალიან დიდი მადლობა კეთილი სურვილებისთვის მადლობა რომ ასეთი გონივართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ერთ რაღაცას გეტყვით რომ რატო ვამბობ მე თავს არ გავიმართლებ აგიხსნით უბრალოდ რატო ვამბობ მე რასაც ვაკეთებ ამ ყველაფერს ვაკეთებ და წერი იმისთვის Facebook-ში რომ მარტო მე რომ ჩემით გავაკეთო, ჩემი თანსაცმელი არასდროს არ მეყოფა იმისთვის რომ ჩავაცვა იმენ ადამიანს, რამდენიც მოაქვთ ჩემთან, როცა დავწერ ხოლმე Facebook-ში. 7 ტონა ნახევარი თანსაცმელი მოაგროვე ერთ კვირაში. ამას მე თვითონ ჩემთვის და ჩუმად სამი ამდენი სიცოცხლე რომ მომცეს ღმერთმა მაინც ვერ შევაკროებ. აი ეს არის ვარტავანზე პასუხი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვო. ხო, აი რა შეიძლება გაყიდებს თეონა, იმიტომ რომ ნამდვილად არ ეყოფა ონლაინ გაყიდები, რომ ყველა არა, ონლაინ გაყიდვა არის მინიმალური, ანუ ერთ-ერთი გზა. ჩვენ ყავს დაახლოებით 70-მდე სავაჭრო პარტნიორი, ანუ 15 კომპანია უბრალოდ სარეკლამო შეზღუდვებიდან გამომდინარე არ დავასახელებ, რომლებიც გვეხმარებიან ჩვენ რომ ეს დისტრიბუციო ქსელი ავაწყოთ. აქედან გამომდინარე მამის პრობლემა, რომ ვთქვათ, ადამიანს უნდოდა სხვირის შეძენა და ვერ შეიძინოს არ არის. საიტი არის ერთ-ერთი გზა. ჩვენს Facebook-ის გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ ჩამონათვალი და თვითონ კომპანიებიც გვეხმარებიან, რომ ეს საკომუნიკაციო არხად გამოვიყენოთ, ვთქვათ, მათი Facebook გვერდები თუ საიტები, ისინი არიან ჩართულები, გვითხობენ ფარც, აქაც არის როგორც მე ვიცი თქვენთან ფოი კი,
კი, ჩვენთანაც არის წერტილი და კამპანია. კი, იქ გადავიღოთ სურათი. თვითონ ღონისძიება კამპანია გრძელდება ერთი თვე და აქედან გამომდინარე გვემატება და გვემატება ის ორგანიზაციები, ვისაც უნდათ ჩართვა, ფიზიკური პირები, ჩვენი მეგობრები, პარტნიორები, ანუ ამის პრობლემა რო რაღაც ვერ იშოვოს ადამიანმა, ან ვერ მიხვდეს სადიყიდოს, ნაკლებად არის ჩვენს გვწერენ Facebook-ზე და ჩვენს პასუხობთ ინფორმაციას. მე ერთ რაღაცას დავამატებ იმ დისკუსიასთან დაკავშირებით, რაც ყოველთვის არსებობს. სხვათა შორის ვაკვირდები ამ ყოლაფერს, იმიტომ რომ მე ამ სფეროში მუშაობ და ფილანთროპია, სოციალური პასუხისმგებლობა, ქველმოქმედება არის კომუნიკაციის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი. განსაკუთრებით გამძაფრებულია საქართველოში იმის კითხვა, რომ უნდა იყოს თუ არა ეს დაფარული. თქვა რაღაც სხვა ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში თითქმის არავინ აყენებს იმ ფაქტს ეჭქვეშ, რომ აუცილებლად შენ როდესაც რაიმე კარგს გააკეთებ, უნდა ეცადო რომ მაქსიმალურად საზოგადოებას ხმა მიაწვინო რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი მიზეზის გამო, რომ ამ ყოველფერს აქვს ხოლმე ძალიან პრაგმატული მიმართულება, რომ რაღაც შენ მიმართ, იგივე ბილ გეიცი ახსენა ადამიანმა, დამოკიდებულება ბიჩნდება, რომელიც მნიშვნელოვანია ისევ და ისევ კეთილი საქმეების კეთებაში, გეხმარება. ადამიანები გენდობიან მეორეს ხურაც, ამ მნიშვნელოვანია. და მესამე ის, რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი ჩართო. ანუ ქველმოქმედება იმ შემთხვევაში, როდესაც აქ არის საუბარი რაღაცა ვთქვათ შედეგის მიღებაზე, რაც არის ორიენტირებული შენ იმ ადამიანს, რაც რაღაცას უკეთებ, მისგან რაღაცას ითხოვ, ეს აღარ არის ქველმოქმედება. სხვა შემთხვევაში ვერ ხვდები რატომ ისმება ზოგადად საკითხი, უნდა იყოს თუ არა ეს საჯარო. პირიქით, ჩვენი ქვეყანა არის ერთ-ერთი ძალიან უკანი მხრივ, რომ ჩვენთან არ არსებს არანაირი კანონი ფილანთროპიასთან დაკავშირებით, არ არსებს არანაირი კანონი ქველმოქმედებასთან დაკავშირებით. ზუსტად იგივენაირად იბეგრება საქველმოქმედო ორგანიზაცია, როგორც კომერციული ორგანიზაცია. ძალიან დიდი პროცედურები ჭირდება, რომ შენ რაღაცა დარეგისტრირ და დაფიქსირ და ამას თავისი ნეგატიური მხარეები აქვს. პირველი არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში ეს არ არის გამჭვირვალე, იმიტომ რომ თქვა კანონი ამას არ ეთხოვს და ეს არ არის ისეთი კარგი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ყველა ქველმოქმედებას ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აკისრია. და მეორე მხრივ ბიზნესის წახალისება, მესმის რომ შეიძლება ეს რაღაცა მერკანტილურად ჟღერდეს, მაგრამ თუ ის ადამიანები შეიძლება რომ გაიუმჯობესონ თავისი ცხოვრება იმით, რომ სახელმწიფო ბიზნესს დაეხმარება, რომ მან მეტი ფული ჩადოს ქველმოქმედებაში ან მეტად იყოს აქტიური, რატომაც არა, ვისთვის იქნება ეს ცუდი? ანუ აქედან გამომდინარე მგონია, რომ სახელმწიფო დონეზე საჭიროა ამ თემასთან მუშაობა, რომ ეს ფილანთროპიის შესახებ კანონი, რომელიც მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებობს, წახალისდეს და ადამიანებმა ვიცოდეთ თუ სად მიდის ის თანხა, რომელიც თქვათ არის ქველმოქმედებით გაწერილი, და მეორე კომპანიებს მეტი სტიმული ქონდეთ, რომ ჩაერთონ თქვათ რაღაც აქტივობებში. ხო, არა, მე ეს ანდაზების ბრალი უფრო მგონია და ძველი რაღაცეების ის მარცხენა ხელი რომ აკეთებს მარჯვენა მანო და დაინახოს, მგონია რომ კაპიტანი კაუჭას მეტი ვერ შეძლებს გადაწყვეტას. ეს რომ რას ქია ვერ დაირახოს, ახლა ეგრე არ არის რა. არც ერთი ადამიანი არ მინახავს, აი ხო გეუბნებით, მინახავს ისეთი უანგარო კეთილი ადამიანები, რომ ვერასდროს მაგათთან ვერ მივალ, იმიტომ რომ მე ხანდახან მაინც ბრაზდები ხოლმე, თუნდაც აი ვიღაცებზე, რაღაცებზე შეიძლება სულ რამე გაიგო, როგორ გამწარდი, მაგრამ მე ხო ვიცი, რომ გამწარებული ვარ იმწავს. ადამიანები მინახავს, რომ ვერ გააბრაზებ, ისეთ კეთილი არის რა. აი მართლა ისეთები, მაგრამ არც ერთი მათგანაც არ არის ისეთი, რომელიც თვალებით მაინც მადლობას არ ელოდება რა, რომ რაღაცას გავაკეთე და წავედი, ეგრე არ არსებობს. აი გამორიცხულია ადამიანები, როდესღაც მაინც წაიწუწუნებს, რომ იცი რა, არ მინდოდა მაგის მადლობა, მაგრამ იქნება თუ არ გინდოდა რა თონდა ეთქვა. იმიტომ რომ აუცილებელია რომ გემადლიერებიან, ძალიან კარგი თემაზე. თავი არის ის, რომ სამაგეროდ იგივე სარელოდე ხოხდები, მატერიალს არელოდე შენს და უბრალოდ იმით იყო ბედნიერი, რომ აი ძრევლიანი თვალებით რომ შემოხედავს, ეგ იყოს საკმარისი. თავი არის ზეინ და შენ არელოდე, რომ ამას მე ხა იმისთვის მივცემ, რომ ამან შეიძლება მერე ფული იშოვოს და ამანო ეგ არ არის ქონდა. თუმცა უნდა ვაგეროთ, რომ ამ საუბარსაც თავის ძალიან ძლიერი საფუძველი აქვს. ანუ მომხდარა ისეც, რომ სამწუხაროდ რომ რაღაც გაუკეთებიათ და შემდეგ სპეციალურად იმისთვის გაუკეთებიათ, რომ მე აგურებულიყო ამაზე. მათ ქვემოქმედებს არის ზუსტად ეგეთი ამბავი. ფინა
ფინანსური, მაგრამ რაღაცის გამოყენებადი. ხო, მაგრამ ხახო, ერთ რაღაცას ვიტყვი. აი, მაინც ქველმოქმედება ნებისმიერ შემთხვევაში კარგია. შემდეგ გასაგებია, შეიძლება ცუდად გამოიყენო, მაგრამ იმ ცუდას თუ ადამიანებს ეხმარება. აი, გეწყვი საწინააღმდეგო სიტყვა. ადამიანები ამბობენ, რომ ქველმო მე დამიჭერია ადამიანი ტყუილში, რომელიც უბრალოდ ციხეში იმისთვის არ ჩაუსვირო 4 შვილი ყავდა და 4-ე მცირეწლოვანი. ა ქველმოქმედი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა, რომელიც ამბობდა ასეთ რამს. მე დავეხმარე ადამიანს და გადავარჩინე სიცოცხლე ამბოს, რომლისთვისაც მე შევაგროვე ფული 5000 ლარი და მე ამის გამო სიცოცხლეს გადავარჩინე ეს ადამიანი. ამ ადამიანს მისცა 5000 ლარი და თვითონ შეაგროვა 72000 დოლარი. ხო ხდებით? სინამდვილეში ეს სიცოცხლე გადაარჩინა, განა არა. აა, მოგება და ხო. მაგრამ თვითონაც იხეირა. რამდენს გადაარჩენა კიდე იმ ფული? ხო ხდებით? და რა ერთ უბანს ეყოფა გადასარჩენად ეგ ფული? არავის არ ჩემს. ან იყოფა ხა თუ შენ ამ საქმეში. არა, მაგაცო ეს არის ქველმოქმედ ძალიან გაგიმხელთ როგორ რა ხდება. როცა ადამიანი მე უბრალოდ როცა ვაგროვებ ხოლმე რაღაცისთვის, მაგით მივხვდი როგორ შვებიან ამ ცუდ რაღაცებს. რო ვიტყვი რომ 1000 ლარი მჭირდება ხალხო, რომ ამ ადამიანს რაღაც გაუკეთოთ, გროვდება 2000 ლარი. ხო ხდებით? მე ხო შემიძლია ვთქვა რომ აი ამას გაუკეთეთ და ვсё, ეს ხალხი ბედნიერი იქნება, ვერც ვერასოდეს ვერ გაიგებს მე რა შევაგროვე, საიდან რა იქნება. ხო ხდებით? მაგრამ მე იმპულს მე ვიღებ და მე ვანაწილებ, მე ეს ხალხის მიყურებს რომ კაცო ამ 1000 ლარით რამდენი იქნა ამან, მე მაგიტო უკვირთ ხოლმე რომ ამდენს როგორ შევაო, თორე ის ფული გროვდება. მაგრამ ის დანარჩენები არ ამხელენ მაგას რომ 5 ლარს რო აგროვებდა და 700 შეაგროვა. მაგას არ ამხელენ. აი, კიდე კიდე სხვამეს გულისხმობდა, თქვათ, ჩემთვის ძალიან მარტივი მაგალითად, თუ რაღაცა ფინანსურად თქვათ კარგად ვარ სიტყვაზე და ცოტა ვისაც უჭირს ფინანსურად, აი ყოველდღე რაღაცა მივეცი 100 ლარი, მე 200 ლარი და ამას წერ ყოველდღე, მე დღეს მივეცი 100 ლარი, მე დღეს მივეცი, მარტო იმიტომ რომ თქვან ჩემზე რომ ველიჯანა გაიტიპია. ნუ კაი, თქვან ეს ველიჯანა გაიტიპია თუ მიცემ არა უშავს. ეხა თულ იმაზე ფულს ვაკეთებ, სხვა ამბავია. მაგრამ მარტო იმიტომ რომ წერ და აი ზამბერი შეზღუდო არსებობს, იგივე თქვათ ბავშვებთან დაკავშირებით არსებობს კონვენციები, რომელიც შემუშავებულია ისეთ დიდ ორგანიზაციებთან, როგორიც არის UNICEF-ი, ანუ ძალიან დიდი ზღვარი გადის ქველმოქმედებას და საკუთარი თავის პრომოუშენს შორის და ამის დაჭერა საკმაოდ რთულია. ბევრი ისეთი შემთხვევა არსებობს, რომელიც ნამდვილად არ არის ჩვენი საქმე, ჩემი პირადად, რომ ვიღაცა ვიღაცას ეხმარება, მაგრამ შეთვლი, რომ იმ ადამიანზე მეტად დახმარება ჭირდება სხვას. ეს შენი პირადი გადაწყვეტილება, ეს შენი პირადი კომფორტია და პირადი ურთიერთობა. ზუსტად ის არის რაც აკა ამბობს, რომ ამისგან შენ თუ სარგებელს ელოდები და სარგებელი ეს არის სხვადასხვა мотиваცია, მაგ შემთხვევაში ეს უკვე წყალს შეყენებული ქველმოქმედება. მეორე ის შემთხვევა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ ფანდრაიზინგის, ანუ ფულის შეგროვების პროცესი თუ რაღაცნაირად კანონით იქნება დარეგულირებული ის, რომ კომპანიები გათავისუფლდებიან გადასახადებიდან და ეს ფინანსურად უსიერი დღე არ იქნება. მე არ მაქვს ეგეთი აზრი თეონო, მართლა ვამბობ. იმიტომ რომ საქველმოქმედო ორგანიზაციების უმრავლესობას, აი 90%, რომ მოხსნა ყველანაირი გადასახადი, რომ ისა თავის ფორმა. არა, მე პირიქით გულისხმობ, შენ როგორც ბიზნესმენს გაძლევ მე ბენეფიტს, რომ ჩაერთო ამ ყველაფერში და მე გაკონტროლებ როგორც საქველმოქმედო. მაშინ ვერ გავგესწორად რა თქვი და მოდი. შენ რაღაც შეგავოთ გამიწევ თუ მე მოდი მე საქველმოქმედო. და მე გაკონტროლებ შენ, ანუ ვაკონტროლებ რაღაცა ორგანიზაციას, რომელმაც ანუ ანგარიშვალდებული ხდება, იმიტომ რომ ბევრი ფული ხარჯავს. არა, დაუფიქრდი მანდაც ხო იცი რანაირად არის. წავა იმაში საქველმოქმედოში, წავა როგორი ფულები, იცი მე რა უკავია. აი, იცი არის და მე ერთი კიდე ერთი საკითხი მაქვს. აი, მოდი მსმენელს უპასუხოთ. კი, გველობებიან დიდი ხანგოლი შეკითხვებს. სულ მაწუხებს. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. აი, ქველმოქმედო სანტაკავშირებით ამ სათ კარგად ბრძანებდა. რამაინდესაც აი, როდესაც თქვათ მაგალითად არის ესეთი განდაზი გამონათქვამები, სანტა საქმეში თავის გზას იპოვნისო და მე კიდე ბიბლიაშიც ვიზეთ, რომ აი თავის მეზობლებს რო გადაუგდო ხობის გარმა ქოქრო და დაეხმარა და თავი არ გაუცხადებდა. ეს პირადი დახმარებები კი, მაგრამ აი, როდესაც თქვათ ბიზნესი ეხმარება თქვათ და აქ ცმენაში თვითონ ჩადებული არ ეს თვით ადამიანის ბუნებაში თქვათ, შეიძლება მაგალითად მაგალითი მოვიყვანო, აი
სტავა მოროზოვი ცნობილი მეწარმეშველი იყო, мама დესპოტურად ეკცოდა თავის მუშებს, მაგრამ სტავა ამ მუშებს გაუხსნა თავისი სახლის აუშენა ბანობის მოუწყო ბავშვებისათვის, სწავლა განათლებაც მისცა, გასართობი თეატრის მოაწყო, დასაწყო ხალხი ლოთობისათვის ჩამოიცილებინა და ხოლო წარჩინებული მოწაფეები საზღვარგარეთ გაგზავნა და იქ დახელოვნებას ისწრებდნენ და ამით ის თვითონ ქვეყანას ადგებოდა და თავის საქმესაც ადგებოდა და აგეთები ჩვენაც ხდებოდა საქართველოსში ქველმოქმედი მეწარმეები, ადრეულები, მაგრამ რაღაცეთუ შეხედი, აი ესეთი ხალხის წარმოჩენას, მათი ისტორიის გახსნას ნაკლები ხმა და იქეთ აი ჩვენს ბიზნესმენებსაც ბწყალებში გოდიში ბიზნესები ფულის კეთებაზე არ მარგაცილია. იქნებ ისინიც მორჯულდნენ და გამწოდა მხოლოდ გადასახადებს კი არ იქნებ. აი ზეთში გაიყონ ხალხის ისტორია ქებატონო, ახლა ჩემს ნაკონს, ხვის ნაკონს კი ყველა შეაგროვს, არ დაწვავს ამას მიაწოდოს, მაგრამ ეს სხვაში წვეთი იქნება და გასაგებია რასაც გულისხმობ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ამაზე საუბრობდით ზუსტად ახლა. კიდევ ერთი ჩვენი გამარჯობა მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. ავალი აღდგომა და ამაღლება მოგხდით სიკეთით და სიხარულით. დათო. დიახ. როდესაც ბეტმენს ათამაშებ, მე არ დამავიწყდება თქვენი ბედნიერი სახე. ვიცი რა ბედნიერი ხარ, იმიტომ რომ სხვა ბედნიერები მიარა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. და ეხლა მითხარით, ეს მამაკაცი ვინ არის სტუმარი? აკა სინჯიკაშვილი. სი ორი ხელით გასწრებ ხელს, გეხვევი თუ შვილაც მეკუთნე შვილოს გეწყვი. როგორ ესე მიტყვი, შენ აზროვნებ, ესე რომ აზროვნებდეს ყველა ჩვენი ხალხი პარლამენტის ესე არ გაგვიჭირდება, არ გვინდა სკვისი გამონაცვალე თანსაცმელი. რომ არ აიღონ პრემიები და ნამატები და მამაობრობითომ არ უთხრას, იმ ჯიპებით არიადო, არის ამის საშუალება. გაიხარე დათო, გამრავლდი, მრავალი არ უთხრა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გეფერო, რა გითხრა, როგორ გამახარე? ურში ჩაყვილეთ, კი არ გავაჟღეროთ. ეს სისულელე ტერმინი, ეს მუსიკალური ტერმინია. ხმამაღლა ვთქვათ, რომ აი ესე მოეფეროთ, არ დაუმალოთ ის შემოსავალი. მოვახმაროთ ხალხს. დიდი მადლობა. მადლობა ჩვენ ძალიან მადლობა. დიდი მადლობა. კი, კიდევ ერთი ისა მაქვს მე მოსმენილი, ძალიან ესეთი ასევე ძალიან ორწოფული განაცხადია და ჩემთვის გაუგებარი ცოტათი, რომ ქველმოქმედება აზარმაცებს ადამიანებს. მე მაგალითად ხა ჩემს მაგალითზე რა შემიძლია თქვა, ერთ-ერთ ქუჩაზე, საბურთალოზე მუდმივად ხვდება დაახლოებით ჩემი ასაკის მამრობითი სქესის ადამიანი, რომელიც მეუბნება, რომ არია ობოლი და ჭირდება დახმარება. ხა მესმის, რომ ობოლი ძალიან ცუდია, ხა ახალგაზრდა ვარ იმისთვის, რომ ღმერთმა კარგად ამყოფოს ჩემი მშობლები, მაგრამ იცი ორი ხელი აქვს და რამდენჯერმე მივუთითე მას, რომ მას აქვს ორი ხელი, ორი ფეხი და არასდროს არ დავეხმარები. ნამდვილად, ასევე წინააღმდეგი ვარ ბავშვებს მივცე ფული. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ხო, არასდროს არ ვადლებ ბავშვებს. თქვენი აზრი მაინტერესებს ამაზე, აზარმაცებს თუ არა? ბავშვებს გააჩნიათ ხოლმე როგორ არის რა. ბავშვის ფულს საერთოდ არავის არ ვაძლევ, მე თუ მკითხავთ, რომ ჩემი მთელი საქმე არის ხოლმე და მაგაში მიდის ენერგია, რომ უყიდი რაც ჭირდება და მიუტან და არასდროს ფულს არ მიცემ, იმიტომ რომ ფული არასოდეს არ მიდის იმ მიმართულებით, როგორც წარმოგიდგენიათ. შანსი არ არის. რაც შეეხება მეზობლის ეზოში ოქროს გადაგდებას, მაგისაც დაგდოვაგერი ნუ და დონბაცის მოთხრობაში არის 900 გრამი ოქრო ვიპოვეო და ჩამოვარეო და განხეთქეს თემაში დანარჩენი 100 გრამი სადაც ზუსტად ეგრე არის. აქ არ შეიძლება ეგეთი ადამიანებისთვის მიხმეტეს, ვისაც მუშაობა შეუძლია. ჩვენი სახელმწიფოს ერთ წამით თავიდან დავწერ, სახელმწიფოს სოციალური დახმარება ვისაც ეძლევა, იმ ადამიანებს ვერაფრით ვერ დააწყებინებთ მუშაობას. მივდივარ და ვეუბნები, იცი რა, მე შენ სამსახური გიშოვე, გონია რომ ეხა იკიურლებს და რა ქვია, ჩამეხუტება და საერთოდ არ არის ეგრე, იმიტომ რომ რამდენია ხელფასი მეკითხება? 400 ლარია. ყველა გაგიჟდი მეუბნება, 360 ლარს ისედაც ვიღებ ყოველთვე და რაღაცა ვიგილიჯო ხელები იქ, იმიტომ რომ თუ კი მუშაობას დაიწყებს, სახელმწიფო უწყვეტს დახმარებას. კი. ეს აზარმაცებს ადამიანს, მეტი არაფერი, აი ზუსტად ეს. დახმარება უნდა ეძლეოდეს ისეთ ადამიანებს, რომლებსაც არ შეუძლიათ მუშაობა. ზუსტად ასე უნდა იყოს. ოჯახებში ვიყო, დედოსピცა ვარ, მართლა ვამბობ, ერთ სიტყვას არ ვამეტებ. მე ვიყოფილი ვარ სოციალურად დაუცველ ოჯახში, სახლში.
ვოცნებობ რომ მასეთ სახლში ვიცხოვრო ერთხელ ერთ მშვენიერ დღეს თვალი გავახილო და ასეთ სახლში ვცხოვრობდი მართლა ვამბობ ვიკითხე რომ მეთქი აქ რისთვის მოვედი ხა აიცით რა საჭველი ძალიან გვიჭირს ეს ესეთი სახლი ხა გავიგეთ რომ სახლი გვაქვს მაგრამ ამას ხარ გავყიდით ხა არა უსახლო პარო დავჭერ იცი რა ეს სახლი რო 100000 ღირს ხო ჩემი სახლი როგორ 10000 ხო გადმოდი ჩემნაირ სახლში იცხოვრე და ის დანარჩენი მარტო რო ხარჯო ისე გეყოფა რა საჭმელში ანუ არ მეტი არაფერი რო აღარ გააკეთე ისეც ეყოფა რატო იხდიან თავს ასე ვერ ხვდები ვერასოდეს კიდე მთელი დრო მიდის იმაში როცა მე უნებია რომ აკა იცი რა მე ჩემ წერენ რომ ჩემ მეზობელს ესეც უა დაქვს აქ მე და ისინი დავეხმაროთ ჯერეთ ძალ გამოვია ხოლ გოგო დავიეკარო ჩემ სამსახურთან რომ დავლავო მოხუცი ქალიზისო და გამოდიო და ფულს მოგცემ და რამე უყიდოთო ჩვეულები მე რაღაც მოვიდე უყიდე ეს პური და მე უტარე და დავუტავე ნუ ახლა იქნებ თქვენი გაცნობა ჩენიელი ესეც მოვიქნებია და ისახება ფლირტი სხვათა შორის აი აკას ნათქომს გავგზავნე რასაც ჩემი თვალი შევესწარი ქსანში არის მინის ქარხანა რომელიც არის ერთ-ერთი ესე ვთქვათ მსხვილი დამსაქმებელი იმ რეგიონის, იმიტომ რომ აბსოლუტურად აქვს სოციალური პასუხისმგებლობა, რომ მხოლოდ ადგილობრივ მოსახლეობას ასაქმებენ, არის კომპანია, რომელსაც გააქვს ეს მინის ნაწარმი ექსპორტზე და ძალიან სამაყო ესე ვთქვათ პროექტი იყო ჩემთვის. ერთ დღესაც მოხდა, რომ ახალ წლებზე დასჭირდათ მუშახელის დამატება და ჩემი იდეა იყო, რომ მოდი რადგან სოციალური პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ, დევნილები დავასაქმოთ იმიტომ რომ კარგი იქნება ვთქვათ იმ ადამიანებსაც უმეცემად საშუალება რომ იმუშავებენ თან ზუსტად იქიდან გამომდინარე რომ იქვე არის ეს დევნილების სოფელი და იქ არის ანუ ადამიანური რესურსების სამსახურის უფროს თხოვე რომ იქნებ თქვენ ვიღაცა მოწებნოთ გადის 3 დღე და ეს ქალბატონი მეუბნება რომ იცი რა თქვენ ვერ ვნახე ჩავთვალე რომ რაღაც დაეზარან, არ წავიდან, რაღაც არ მოუნდა და მეფიქრე რომ მეწავ, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებდა რისი მოფიქრება შეიძლება და საქმე არ იყო მარტივი, ანუ მარტივი საქმე მე მგონი საერთოდ არ არსებობს. ეს იყო შამპანურის ბოთლების ჩალაგება ყუთში, ანუ საკმაოდ შრომატავდა, თუმცა არ არის ეს თქვა რაღაც ღუმელთან მუშაობა, რომელიც მე რამდენჯერ მოყოფლო რამ საწარმოში და იმას თავისი ცოდნა ჭირდება, მეტი ჯანმრთელობა და რეალურად პრობლემა რე პოზიცია. ეს არის საქმე, რომელსაც ალბათ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც მეტნაკლებად ჯანმრთელობა უწყობს ხელს, ჩვენურად გააკეთებ. და ხელფასიც მახსოვს იყო 3,600 ლარი, რომელიც არ არის დაბალი ანაზღაურება. მე და ჩემმა თანამშრომელმა ლიზა მოვიარეთ, ნუ მთელი ეს სოფელი 6 ადამიანი შევაგროვეთ. რამდენიმე უარი განაცხადა, იმიტომ რომ დილით ადრე ადგომა უწევდათ და არ უნდათ რომ 9-ზე ავტობუსს მიაკითხავდა წაიყვან და იქთან ასადილებდნენ და არ უნდა და 9 საათზე ადგომა და სხვათა შორის ესეთ უცნაურ ტენდენციას წავაწყდი და მე აუცილებლად ვამბობ რომ ამას ყველგან გავითვალისწინებ და ვიტყვი იმ ოჯახებში იმიტომ რომ მამაკაცის შრომას მოითხოვდა ანუ ქალებისთვის არ იყო ეს პოზიცია სადაც შევდიოდი ოჯახში და მხდებოდა ადამიანი ცოლთან ერთად ანუ თუ ქალი აძლევდა სტიმულს რომ წადი იმუშავე ისინი უფრო მარტივად თან ხდებოდნენ რაღაცა ძალიან პარადოქსული სიტუაცია იყო რომ აი ეს ქალები რომ ეუბნებოდნენ რომ აი რასაკეთებ ხა ეს შენთან ეს არ იყო ეს შემთხვევა რომ ეს საკასაუბრობს რომ ამან არ მოეხსნებოდა შემწეობა, იმიტომ რომ ეს ყოველ ჯერადი სამუშაო იყო შეთანხმებული სამინისტროსთან, თუმცა ძალიან გაგვიჭირდა ადამიანების მობილიზება და ჩვენც რომ ველოდებოდით რომ ჩავიდოდით და ხა იქ მერე ვფიქრობდით რომ უხერხო მდგომარეობაში არ ჩავარდეთ 6 გვჭირდება და 60 რო იყოს მერე როგორ გადავანაწილოთ, ძალიან გაგვიჭირდა ამ ხალხის მოწებნა. ამ შემთხვევაში თუ ამას ჩვენ ვარქმევთ ქოლმოქმედებას, მე ძალიან იმედ გაცრუებული დავრჩი, იმიტომ რომ არანაირი სამუშაო სათაკილო არ არის და ფიქრობ რომ ფრაზებიც უნდა დავდო ერთხელ ფრაზებს რო ვდებ ხოლმე Facebook-ში რა რასაც მომე მან ფრაზები კი ცხემიანი ნუ მოგაქვს თავს გვატკიებს მართლა ვაბობ კი არა აბსოლუტურად ზუსტად თეონას თემა მინდა გავაგრძელოთ ესე შარშან ზაფხულს ვე ჩემი ქალი ადამიანი რომელიც მეხმარება სახლში არ იყო ძალიან ბევრი საუთო მქონდა ვიყავი ავად და გოგონა რომელიც მოწყალებას ითხოვდა ჩემ სახლთან შევთავაზე ბავშვთან ერთად იყო უთხარი ბავშვს მე გავართო შენ დააუთავ და 30 ლარს გადაგიხდი 2
საათში თქო ცხოვრებაში არ დამავიწყდება. მითხა მათხოვარი ხوار გონივა რომ ძალიან გავბრაზდი მაშინ ვიტირე მთელი საღამო ვტიროდი ამაზე ძალიან ძალიან გავბრაზდი. მეც მეკარე რაღაცას თავაზობდი ცუც ამ ადამიანებს ხო იმიტომ რომ მე ვერ ვაბრალებ ამ ადამიანებს რომ ესეთები არიან იმიტომ რომ არასდროს არ ვეჩხუები და არც არასდროს არ არც მე არ მიჩხუბე მაგრამ ჩემშურებს რომ დაჭირდეთ ქუჩებს დავგვი ნამდვილად კვალიფიკაციის და ყველაფრის დავიწყებს მაგალითს მოიყვან მაგასთან რომ ამბობე რომ იცი რა რატო გააჩინა მთიან აჭარის რაღაც დანის პარაულში რატო გააჩინა ქალმა 6 შვილი როცა იმის შენახვის თავი არ აქვს აქედან მსჯელობენ დავარცხნილ და დაბანილი ადამიანები მსჯელობენ ისიც არ იციან როგორ არ უნდა გააჩინოს ეს შვილი მართლა მაგრამ ზუსტად უჩნდება და რა ქნას არაფერი არ იციან აი საერთოდ წერა კითხვა არ იციან მაგალითად უამრავ ადამიანს ისტორია მოყავი ჩემი საყვარელი აა ხო აი ხო აი იდეალური ამბავი არის მაგასთან თიანა ჭარაზე იყო ზუსტად ბიჭი წამოვიდა ბიჭმა გაიგო რომ გვერდზე სოფელში ბიჭები იყვნენ წასული თურქეთში და ფული შოვეს და ჩამოიტანეს რა იმუშავეს და ამან თქვა რომ ეხა მე აქ ამაზე ჯანიანი ტიპი მე ვარო და ეხლა ჩავალო თურქეთში და მე ჩამოვიდა ფულზე. ფული საერთოდ არ ქონდა და ეს გამოაწვა ფეხით ამოვიდა იქიდან სოფლიდან გამოიარეს ბათუმის არფში, სარფში გააჩერეს 4 საათს. პასპორტი მოთხოვეს და რა აგიდა თუ ამან. ანუ ეხლა გეტყვით რა ხდებოდა. აბას ამან არ იცის რომ ქვეყნებს შორის საზღვრებია, რომ არ აბას გაგიჟდა რომ გააკავეს საზღვარზე, რას ქვია, სადაც მივდივარ, შევიგეკითხება ეს. აი ხოდა ეს ადამიანს რო ეტყვი იმას რომ შენ რატო არ იმას ქენი ის რა, ვერაფერს ვერ მოთხოვ ეგეთ ადამიანს, იმიტომ რომ ეგრე გაიზარდა, ტყის მეტი არასოდეს აფერი არ უნახავს. მაგრამ შეიძლება მოკითხო ყეში როგორ გაიგოს ჩრდილოეთი მხარეს აით არის შეუძლია გითხრას ძროხას კი ბევრი რა ძროხა როგორ ამშობია რომ ასე შეიძლება მე ჩვენს ფედას მოდი კიდე ერთხელ შევახსენებ ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ და თუ გაგიჩნდება შეკითხვა ძალიან კარგი მარტივი და სახალისო და მშვენიერი საიტი არის მიმართეთ red nose g როგორც წითელი ცხვირი red nose g პირდაპირ ონლაინაც იყიდეთ ჩაერთვებით თუ მეტით გინდათ მეცაც მოახერხებ დაურეკავთ კიდეც ცხელ ხაზზე კი და საზოგადოებრივ მოწყობილთ აქტიურად არის ჩართული და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანამშრომლები, რომლებიც მართლა სულღებულობენ ამაში მონაწილეობას, ჩვენ აქციაში გავაკეთეთ ერთხელ ბაბალეს დავეხმარეთ და მართლა ხელფასი საახალწო მთელი ხელფასები დავატოვებინ ეს თანამშრომლებს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ, ხო, თეონა ბაღდავაძე, Red Nose Day-ის თანაორგანიზატორი ამ შემთხვევაში ხო ამას ვიტყვი და აწ უკვე წმინდა ნიკოლოზის პირველი ხარისხის ორდენოსანი. კი, აწ უკვე წმინდა ისქოდა კაცი. აკა სინჯიკაშვილი. აა რამე არასწორია თქვი? აა და არაფერ გვეგონა რომ არასწორად დავოდი და შეშფოთი. ისე დაიწყე და ნობნეო. ძალიან დიდი მადლობა ხა საინფორმაციო გველოდება ჩვენ. ჩვენ ხვალ სტრესის გაბრაზების მართვაზე ვისაუბრებთ და იმაზე თუ როგორ ვაპატიოთ ადამიანს ან როგორ არ შევიმჩნიოთ გაბრაზება ფსიქოლოგთან ერთად. ცხადია, დროებით გემშვიდობთ. მადლობა დიდი. მადლობა. Да, мама, как все.